პირველი არხი გვაძლევდა ესეთ დავალებას, რომ არ გაგვეკეთებია კერძო და გადაცემა, აი ჩვენთვის მარტო. ან კომერციისთვის, ან რაღაც, იმიტომ რომ ეს იყო ერთადერთი ტელევიზია. ამას ელოდებოდნენ ყველაზე უფრო მიტოვებულ სოფელშიც კი. და აი პირველივე წელს ჩვენ უკვე დავიწყეთ გასტროლირება და ეს ბავშვები პირველივე წელს ისეთი პოპულარული გახდნენ, რომ აი ჩავდიოდით და როგორც აი ბიტლების კონცერტზე, აი გულის წასვლები და ამბები რო იყო, აი ესეთი ამბები ხდებოდა ამ ბავშვების დანახვაზე. და ეს პირველი არხის მე მინდა რომ მოგილოცოთ ჯერ ესეთი ეს დაბადების დღე. თქვენც მოგილოცოთ. მე ჩვენ ყოველთვის პირველ არხელებად დავრჩებით, იმიტომ რომ მაგან შეგვიკვეთა, ჩვენ ამ არხმა შეგვიკვეთა ესეთი გადაცემა, რომელსაც უნდა შეეცვალა რა, იმიტომ რომ ამას ვერც რუსთავი ორი ვერც ვერავინ, იმიტომ რომ აი პარალელურად რუსთავი ორი ფულით ყველაფრით შემოვიდა და ნუ ყიდულობდნენ უცხოურ იმებს, პროდუქტებს, გადაცემებს, რომლებიც რა თქმა უნდა მერე გვაჯობეს რეიტინგით, იმიტომ რომ იქ ახლა იცით ხო რა ბიუჯეტებია და როგორი გათვლილი გადაცემებია, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვაკეთებდით ორიგინალურ ფორმატს. ძალიან ბევრი ხელმძღვანელი, მე დიდხანს ვიყავი თანამდებობაზე, პროდიუსერი ვიყავი საბავშვო მიმართულების ამარხზე და პირდაპირ მეუბნებოდა, რატო წვალობთ ამრიგო რა, ვიყიდოთ რაღაცა ახალი ისა პროექტი, ფორმატი და გავაკეთოთ, მაგრამ როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებელი ხარ, შენ უბრალოდ არ უნდა იყიდო რა, შენ უნდა შექმნა. და ჩვენ მაშინაც კი, როდესაც ამ ტელევიზიას ძალიან უჭირდა ბიუჯეტი, არასოდეს არ იყო განსაკუთრებით საბავშვო გადაცემისთვის, ჩვენ ამიტომ გავხსენით სტუდია, რომელიც კოსტიუმებით, ფონოგრამებით, საკონცერტო გამოსვლებით რეიტინგს მაღლა უწევდა ამ გადაცემას. და ისე იყო, რომ მოამბის წინ გადიოდა, ძილისპირული იყო და ესე იგი რეიტინგებს რო უყურებდით, მოამბე ცოტა გვიან იწყებდა, რომ ბასტი ბუბუს რეიტინგი გადასულიყო, რომ ესე იგი იმ წუთში واردებოდა რეიტინგი, როგორც კი მოამბე იწყებოდა, წარმოიდგინე ხა არხი ძალიან დიდ ფულს დებდა აი ამ საინფორმაციოში და უცებ ბასტი ბუბუს რაღაც მაღალი რეიტინგი და აი ეს ესეთი იყო, იმიტომ რომ ხალხის მოთხოვნა იყო ეს და ძალიან დიდი სიყვარული გვაჩუქა ჩვენ პირველ მარხმა, რაზეც მადლობელი, იმიტომ რომ ყველა პრობლემა რაც კი შეგვიქმნა ჩვენთვის განმავითარებელი აღმოჩნდა. იმიტომ რომ ალბათ დღეს ყველაფერი მქონოდა, ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებდით. სწორედ ის რომ აი პირობებიც რა, ერთი ნაჭერი გაგდა, მიდი ხათუნა რაღაცა მოიფიქრე და ერთი მაგარი 9 წამი გაგდა, მიდი 9 წამში ჩაჯექი, ხო, აი ეს გვაძლევდა ძალიან დიდ მუხც, რომ აი რაღაცა ესეთი შეგვეკეთა.